მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონცთან ერთად. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა, სტუდიაში მუშაობს თამარ გლონტი. დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს მიერ გამოქვეყნებულ ორ კვლევაზე, მათ შორის პირველია ადგილობრივი ანტიკორუფციული სისტემების შეფასების კვლევა, რომელიც მოიცავს 3 თვითმმართველ ქალაქს თბილისს, ქუთაისსა და ზუგდიდს და განიხილავს მათი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საქმიანობის სხვადასხვა ასპექტს. კვლევის მიზანია ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების უმთავრესი ძლიერი და სუსტი მხარეების გამოვლენა და შესაბამისი რეკომენდაციების შემუშავება. თემასთან დაკავშირებით კი უფრო დეტალურად რადიო მაესტროს ეთერში ისაუბრებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტების მენეჯერი და ანალიტიკოსი ერეკლე ურუშაძე, თუმცა სანამ მას დაუკავშირდებოდით, აგრეთვე გეტყვით, რომ გადაცემის მეორე ბლოკში ვისაუბრებთ საჯარო სამსახურზე საქართველოში და ამ მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე. 2015 წლის 11 ნოემბერს მიღებულ იქნა საჯარო სამსახურების შესახებ კანონი, რომლის ძირითადი დებულებები 2017 წლის 1 იანვრიდან შევაძალაში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში წარმოდგენილია საჯარო სამსახურთან დაკავშირებული ორი თემის ანალიზი, შეფასებები და რეკომენდაციები, თუმცა ეს ყველაფერი გადაცემის მეორე ნაწილში. ახლა კი ჩვენს ეთერში ისაუბრებს გამჭვირვალობას საქართველოს პროექტების მენეჯერი, ანალიტიკოსი ერეკლე ურუშაძე. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევით. ბატონო ერეკლე, პირველ რიგში რა იყო კვლევის მიზანი და როგორ იყო მეთოდოლოგია, რომელიც ორგანიზაციამ გამოიყენა? კვლევის მიზანი ძირითადად იყო ანტიკორუფციული მექანიზმების, ასევე გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების დონის შეფასება ადგილობრივ თვითმმართველობაში, კერძოდ 3 თვითმმართველ ქალაქში, ეს არის თბილისი, ქუთაისი და ზუგდიდი. მეთოდოლოგია კვლევის შემუშავებულია საერთაშორისო გამჭვირვალობის სამდვინოს მიერ ბერლინში და გამოიყენება სხვა ქვეყანაში, სადაც საერთაშორისო გამჭვირვალობის ადგილობრივი ორგანიზაციები არსებობს. აი, რა კუთხით შეირჩა ეს 3 მუნიციპალიტეტი, თბილისი, ქუთაისი და ზუგდიდი? ამ შემთხვევაში ჩვენ დავიწყეთ, როგორც წესი, ზოგადად ეს კვლევა ტარდება ხოლმე ერთ ცალკე აღებულ თვითმმართველ ერთეულში, თუმცა გადავწყვეტეთ ერთეულად 3-ში ჩაგვეტარებინა, რადგან ჩვენ ორგანიზაციას ოფისები აქვს ამ 3 ქალაქში და შესაბამისად რესურსი გქონდა იმისთვის, რომ 3 ქალაქში ჩაგვეტარებინა ერთეულად კვლევა და კვლევა მოიცავდა ადგილობრივი თვითმმართველობის ინსტიტუტებს, კერძოდ მერიას, საკრებულოს და ასევე საჯარო სამსახურს ადგილობრივ დონეზე. აი, საინტერესოა რა იყო ის ძირითადი ხარვეზები და გამოწვევები, რომლებიც კვლევის წარმოების პროცესში გამოიკვეთა? ძირითადი ხარვეზები, რა თქმა უნდა, ბევრი სხვადასხვა საკითხი აქვს კვლევაში განხილული, მაგრამ თუ რამდენიმეს გამოვყოთ, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ 3-ვე ქალაქში საკრებულო არის არასაკმარისად ძლიერი, როგორც ასე ვთქვათ, საზედამხედველო ინსტიტუტი. ანუ საკრებულოს მხრიდან მერიის საქმიანობის კონტროლი და ზედამხედველობა არ არის საკმარისად ძლიერი. ანუ საკრებულოები აქტიურად არ ამოწმებენ მერიის ხარჯვას, არ სწყვენ მერიას ანგარიშს სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხთან და პროგრამასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი. ასევე შეიძლება ითქვას, რომ მერიის მხრიდან ადგილობრივი საჯარო სამსახურის მართვა, ადგილობრივი ბიუროკრატიის მართვა არ არის კარგად გამართული. ანუ ბიურო ადგილობრივ საჯარო სამსახურში ეს საკითხები როგორც არის ნაკლებად ხელფასები, დანამატები, ასევე თანამშრომლების მიღება და წინაურება სამსახურიდან დათხოვნა, ასეთი საკითხები დღესაც პრაქტიკაში მრავალი ხარვეზი არსებობს ამ კუთხით. აი, საინტერესოა დედაქალაქის მერიასთან დაკავშირებით მიღებული შედეგები, გუშინ სწორედ დავით ნარმანიამ წარადგინა ერთწლიანი მუშაობის ანგარიში. როგორია თქვენი მონიტორინგის შედეგები? უშუალოდ დედაქალაქის მერიაში რა გამოწვევები და ხარვეზები გამოიკვეთა? ჩვენ ანუ ამ შემთხვევაში არ შეგვიფასებია მერიის ცალკეული პროგრამების წარმატებულობა თუ წარუმატებლობა, ანუ ჩვენ აქ ნაკლებად გვქონდა ყურადღება გამახვილებული იმაზე, თუ რამდენად წარმატებულია მაგალითად მერიის საქმიანობა სიტყვაზე ტრანსპორტის რეგულირების, ან გზების, ან გამწვანების სფეროში, ანუ ეს არის ამ კვლევის ფოკუსი, უფრო იყო ვთქვათ გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება, ასევე კეთილსინდისიერება, ანტიკორუფციული მექანიზმები. აი, ეს შეიძლება ითქვას, რომ ვთქვათ საჯარო სამსახურის მართვა მერიის მხრიდან არის პრობლემა, თუნდაც ის განემოება, რომ ადგილობრივი არჩევნების შემდეგ ადგილი ჰქონდა მასობრივ დათხოვნას თანამშრომლების იგივე თბილისის მერიიდან და არა მხოლოდ თბილისის მერიიდან, ეს პრობლემას წარმოადგენს დამოუკიდებელი და პროფესიონალური საჯარო სამსახურის ფორმირების კუთხით. აი, თქვენ დათხოვნას შეეხეთ, დაფიქსირებულია თუ არა სამსახურიდან თანამშრომლების უკანონოდ გათავისუფლების ფაქტები? ასეთ შემთხვევები არის, მაგალითად ქუთაისში ჩვენი ოფისის იურისტების დახმარებით რამდენიმე თანამშრომელი სამსახურში იქნა აღდგენილი, ანუ სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ისინი უკანონოდ
გაათავისუფლეს სამსახურიდან. ანუ ეს პრობლემა რა თქმა უნდა არის. მით უმეტეს როცა ვთქვათ მასობრივად ხდება არჩევნების შემდეგ, ანუ იცვლება ადგილობრივ დონეზე, მათ შორის პოლიტიკური ხელმძღვანელობა და პოლიტიკური ხელმძღვანელობის ცვლილებას მოყვა მასობრივი ცვლილებები, ასევე პროფესიონალურ ბიუროკრატიაში, რომელიც წესით არ უნდა იცვლებოდეს მაშინ არჩევნების შემდეგ, ეს რა თქმა უნდა კითხვებს ვადებს ყოველთვის. ანუ დამოუკიდებლობის ხარისხი საჯარო მოსამსახურების შემთხვევაში კითხვის ნიშნის ქვეშ დგება თქვენი კვლევის შედეგების. შეიძლება ითქვას, რომ დამოუკიდებლობის ხარისხი საჯარო მოსამსახურეების არ არის საკმარისი, არ არის საკმარისად დაცული და უზრუნველყოფილი, ამიტომ ჩვენ ჯერაც ვერ ვიტყვით, რომ საქართველოში, მათ შორის ადგილობრივ დონეზე, როგორც ცენტრალური ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე ვერ ვიტყვით სამწუხაროდ, რომ დამოუკიდებელი და პროფესიონალური საჯარო სამსახურის და ბიუროკრატიის ფორმირების პროცესი არის დასრულებული. აი, გახმაურებულ საქმეებზეც მინდა გკითხოთ, როდესაც თბილისის მერიაზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება რომ ამ თემას არ შევეხოთ. ადეკვატური იყო თუ არა მერიის პასუხი და ქმედება იმ დაკავებებზე, რომელთა მოწმედ საზოგადოება გახდა, მაგალითად, ჯოკია ბოდოკიას საქმე, აგრეთვე ვაკისა და საბურთალოს გამგეობების თანამშრომლობის დაკავებაც შეგვიძლია გავიხსენოთ. ალბათ არა, რადგან ვფიქრობთ, რომ იგივე ზედამხედველობის სამსახურში აღმოჩენილი ამ კორუფციულ დარღვევებს ალბათ მაშინ უნდა მოხვალო და უფრო სერიოზული ცვლილებები. ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელობა შეიცვალა, მაგრამ მოგვიანებით რამდენიმე თვის შემდეგ ალბათ უკეთესი იქნებოდა, რომ ამას რეაგირება მოხვალო და უფრო ადრე. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით გახმაურებული სხვა შემთხვევებიც იყო, თუნდაც ის, როდესაც გასაუბრებების დროს ხდებოდა ზეწოლა ზოგიერთ კონკურსანტზე მოხელეების მხრიდან, იგივე ყოფილი თუმცა მასოს ზედამხედველობის სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელი იყო, გახმაურდა ფარული ჩანაწერი გამოქვეყნდა და ამაზე თავის დროზე არ ყოფილა რეაგირება. აი, თანამშრომელთა სამსახურში აყვანის კუთხით რა ხდება ატესტაცია, იგივე არსებობს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მერიის ზოგიერთმა თანამშრომელმა თუნდაც იგივე ატესტაცია ვერ გაიარა, თუმცა ისინი დარჩნენ თავიანთ პოზიციებზე. კი, ნამდვილად არის ასეთი შემთხვევები და ესეც რა თქმა უნდა პრობლემაზე მიუთითებს. თავისთავად კარგია, რომ ეს ატესტაციის პროცესი დაიწყო, ეს პოზიტიური წინგადადგმული ნაბიჯია, მაგრამ მეორე მხრივ ცხადია, რომ და ეს მაგალითი რაც თქვენ ახსენეთ, ესეთი შემთხვევები სწორედ მიუთითებს, რომ შეუძლებლად ხარვეზებია მნიშვნელოვანი ამ პროცესში. აი, როგორია თქვენი რეკომენდაცია საბოლოოდ? რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ პირველ რიგში ეს ნაბიჯები იყოს ქმედითი და მოყვეს შედეგი იმ კუთხით, რომ ხარვეზები აღმოიფხვრას და საინტერესოა ამ ანგარიში წარმოადგინეთ თუ არა ეს რეკომენდაციები და როგორია ისინი? რეკომენდაციები წარმოდგენილია ანგარიში, არის რეკომენდაციები საკრებულოსთვისაც, მერიისთვისაც. საკრებულოს შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ საკრებულომ მეტი აქტიურობა და გამბედაობა გამოიჩინოს გნებავთ სწორედ მერიის საქმიანობის ზედამხედველობის კუთხით და ასევე საკრებულო და ტახტის უფრო ღია, უფრო მეტად უნდა შეუწყოს ხელი მოქალაქეების თუ მოქალაქეთა ჯგუფების ჩართულობას და გადაწყვეტილებების მიღების და საკითხების განხილვის საზოგადოებისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხების განხილვის პროცესში. მერიასაც შეეხება, აქ მნიშვნელოვანია პირველ რიგში პოლიტიკური ნება უნდა იყოს საიმისოთ, რომ მერია უზრუნველყოს საჯარო მოსამსახურეების დამოუკიდებლობა, პროფესიონალური დამოუკიდებლობა და დაცულობა მათ საქმიანობაში ყოველგვარი პოლიტიკური ჩარევისგან. და ბოლო შეკითხვა ამინდა და გისვათ, ადეკვატურია თუ არა საკრებულოს პასუხი იმ მოთხოვნილებებზე, რაც არსებობს თვითმმართველ ერთეულებში, აი როგორ ხდება პრიორიტეტების განსაზღვრა? მერი სათქმელია, ეხლა ეს არ ყოფილა თქვა პირდაპირ ფოკუსი ჩვენი კვლევის, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ არის თუ მნიშვნელოვანი პრობლემები საკითხები თბილისში, თუნდაც იგივე მაგალითად ტრანსპორტის მხრივ არსებული მდგომარეობა და ვერ ვიტყვით, რომ საკრებულო სათანადო ყურადღებას უთმობს ამ პროგრამების თუ საკითხების თუ პრობლემების განხილვას. ამიტომ ეს რა თქმა უნდა იგივე ასევე ვთქვათ, საზოგადოებიდან წამოსული სხვადასხვა ინიციატივები ყოველთვის სათანადო რეაგირება არ მოყოლა ხოლმე ესეთ ინიციატივებს საკრებულოს. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტების მენეჯერი, ანალიტიკოსი ერეკლე ურუშაძე. გადაცემაში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი ვბრუნდებით და ვსაუბრობთ კიდევ ერთ კვლევაზე, რომელიც შეეხება საჯარო სამსახურში საქართველოში არსებულ გამოწვევებს. ამ კუთხით კი გადაცემის მეორე ნაწილში ისაუბრებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტების მენეჯერი და ანალიტიკოსი ლევან ნატროშვილი. დროებით.